ახლა კი რაც შეეხება უშუალოდ დღევანდელ გადაცემას და ჩვენს მთავარ თემას ციფრულ ლიტერატურას, მის თავისებურებებს, ჩვენი გადაცემის სტუმარი ცირა ბარბაქაძე გახლავთ, პროფესორი, მწერალი, მოგესალმებით, დიდ მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისთვის და პირველ რიგში მოდით დავიწყოთ განსაზღვრებით, ხო, იმიტომ რომ დღევანდელ სამყაროში, სადაც რეალური და ვირტუალური, რეალური და ციფრული სამყაროები იმდენადაა გადაჯაჭვული ერთმანეთს, რომ ხანდახან შეიძლება გაგვიჭირდეს გარკვევა სადვართ. იქ თუ აქ და ეს იქ და აქ რომელია, ესეც საინტერესო და საკამათო ამბავია. ასე რომ, რას შეიძლება მოიაზრებდეს დღეს ციფრული ლიტერატურა? რით შეიძლება განსხვავდებოდეს, თუ საერთოდ განსხვავდება დღეს იმ ტრადიციული აღქმისა, აღქმისგან ლიტერატურისა, რომელსაც ჩვენ აქამდე ვიცნობდით? დიახ, მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნოა, რომ ამ თემით დაინტერესდა ჟურნალისტიკა. ციფრული ლიტერატურა, რა თქმა უნდა, უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ ყველა ციფრული სამყაროს შვილები ვართ და იქ ვცხოვრობთ და ეს მოწყობილობები გახდა ჩვენი დამატებითი ორგანოები. მოგწონს ეს თუ არ მოგწონს? ამიტომ შეიცვალა სამყარო, ვირტუალურსა და რეალურს შორის საზღვრები იშლება და ფართოვდება, შეიძლება ითქვას. ერთმანეთს უახლოვდება მეცნიერება და ხელოვნება, სხვა ჟანრები ირევა ერთმანეთში და რა თქმა უნდა, ციფრული სამყარო შობს თავის პროდუქტს და ერთ-ერთი ასეთი გახლავთ, რა თქმა უნდა, ციფრული ლიტერატურა. ტრადიციული ლიტერატურისაგან განსხვავებულია თვისობრივად და რა არის ახლა, მოდი ვთქვათ, რა არ არის ციფრული ლიტერატურა. ციფრული ლიტერატურა არ არის გაციფრებული ლიტერატურა. ანუ ტრადიციული ლიტერატურა, რომელიც გავაციფრეთ და სადღაც ელექტრონულ ბიბლიოთეკებში მოიყარა თავი, ეს არ არის ციფრული ლიტერატურა. ბუნებრივია, ეს საჭიროა, ეს აუცილებელია, მაგრამ ეს არ არის ციფრული. მაშ რა არის ციფრული ლიტერატურა? ციფრული ლიტერატურა უშუალოდ პლანშეტებზე, მოწყობილობებზე, ციფრულ ტექნოლოგიებზე დაფუძნებული შემოქმედება და მხოლოდ მასთან კავშირში იქმნება ეს პროდუქტი და ცალკე ის არ არსებობს. არ არსებობს დაბეჭდილი ციფრული ლიტერატურა, იმიტომ რომ ტრადიციული ლიტერატურა ის ვიცით ჩვენ ის აუცილებლად რაღაც მყარ გამოცემაშიც და შეიძლება გამოცეთ ელექტრონულად, მაგრამ ის მაინც არის ტრადიციული ლიტერატურა. აი, ციფრული არის საერთოდ სხვა სამყარო და სხვა განზომილება. ის უმეტესად აი ჟანრებზე რო გადავიდეთ, აი რა პირობებს ვუყენებთ? ვუყენებთ კი არა, რა პირობ, რა თვისებები აქვს ციფრულ ლიტერატურას? აუცილებლად ეს არის მულტიმედია ნარატივი, რომ ჩვენ არამხოლოდ ტექსტებით საუბრობთ მკითხველთან, არამედ შეგვიძლია გამოვიყენოთ აუდიო, ვიდეო და სხვა საშუალებები ბმულები გადასვლისათვის და აი ერთი სიტყვით, როდესაც აი დააცკაპუნებთ ციფრული ლიტერატურის ლინკზე და გადახვალთ, თქვენ აღმოჩნდებით საერთოდ სხვა სამყაროში და ვერაფრით ვერ შეადარებთ მას ტრადიციულ ლიტერატურას, რომელსაც თქვათ ჩაუჯდები, წაიკითხავ და გახვალ ბოლოში და დასასრული აქ ციფრული ლიტერატურას დასასრული არ აქვს და უმეტესობა იქმნება ისეთი პროექტები, რომელიც მუდმივად განახლებადია და მუდმივად მკითხველთა ჩართულობით ახალ ნარატივებს წარმოშობს. და ვიკიპედიის პრინციპი, ხო, შეიძლება ითქვას? ვიკიპედია კი ძალიან მარტივია ამასთან შედარებით. ახლა ვიკიპედია შეიძლება განაახლო, დიახ, პრინციპი ეს არის. აი მაგალითად არის ასეთი ერთი მულტიმედია ნარატივი თამაშია, რომელიც შექმნა ერთ ავტორთა ჯგუფი ქმნის და აქვე მინდა გითხრათ, რომ აი ავტორისა და ავტორობის პრობლემა ციფრულ ლიტერატურაში ცოტა იცრიცება და არსებობს ასეთი თეორიებიც, რომ ციფრულ ლიტერატურაში ვართ ყველა, ვინც კი წერს ნებისმიერ სოციალურ ქსელში თუ ისე ციფრულად ინტერნეტში. იმიტომ რომ აი თითქოს რაღაცა მენტალური ჩვენს მენტალურ ციფრულ სამყაროში შეგვაქვს ჩვენი წილი პერსონაჟის, ჩვენი როგორც პერსონაჟის რაღაცა შეგვაქვს და ვამატებთ და ამიტომ ამ მომენტით ხდება რესტრუქტურიზაცია იმ მენტალური მომენტების ნოოსფეროში, რომელიც არ არის დაფუძნებული რეალობაში, მაგრამ რომელსაც ვისურვებთ, რომ დაფუძნდეს. ამ გაგებით, ანუ ყველაფერი ციფრული ლიტერატურა, მაგრამ რა თქმა უნდა, ციფრული ლიტერატურას აქვს თავისი ჟანრი და არის მაგალითად ერთგვარი თამაშები,
რომელიც არის ლიტერატურა, ქვია ლიტერატურა. აქვე მინდა ვთქვა აუცილებლად, რომ აი არ როდესაც ვამბობ ციფრული ლიტერატურა, არ გულისხმობს, რომ ამით ვუპირისპირდებით ტრადიციულ ლიტერატურას არავითარ შემთხვევაში, როგორც ახლა ჩვენ რეალობას არ შეიძლება ციფრული მეები დავუპირისპიროთ, არამედ ეს არის შევსების პროცესი. ეს არის ლიტერატურის ცალკე დამოუკიდებელი ჟანრით ციფრული მიმართულება და ამავე დროს ციფრული სამყაროს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი. და შეიქმნა მაგალითად ასეთი თამაში, რომელსაც ქვია დამარხე ჩემო სიყვარულო. და რაზეა ახლა ეს იწყება სიუჟეტი. ეს არის სირიიდან დევნილი ქალბატონი ნური, რომელიც დაიწყებს ევროპისკენ სვლას და ამ გზის ფათერაკები და ასე შემდეგ. აი ამ მომენტში ხდება მკითხველის ჩართვა მასთან და წარმოიდგინეთ, რომ ევოცაპში ან სადმე მესენჯერში ხედავთ და თქვენ გაქვთ ურთიერთობა ამ ქალბატონთან და თქვენ ითავსებთ მისი მეუღლის მეჯიდის როლს, რომელიც დარჩა სირიაში. და ის გაძლევთ კითხვებს, აი ახლა რა სირთულეებშია, სად არის და როგორ შეუძლია ეს სირთულე გადალახოს. და ამ დროს ან სრულად ორიგინალური დამოუკიდებელი ნარატივი და ტექსტი იქმნება, მაშინ როცა ათასობით ადამიანი შეიძლება ესაუბრებოდეს და პარალელური არაწრფივი ტექსტები შეიქმნას. მაგრამ აქ საფრთხე, რომ ერთი პერსონაჟი უინტერესო იყოს. არ არის უინტერესო, იცით რატო? აი თანამედროვე ლიტერატურა, აი ციფრული ლიტერატურა ორიენტირებულია, რომ მკითხველს დაუკავშირდეს, ანუ მკითხველთან ინტერაქციით იქმნება პროდუქტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია. ვთქვათ, ვეფხისტყაოსანი არის კლასიკური ტექსტი ასე რაღაც, მაგრამ ჩვენ მასში ვერ ვერევით, შიგნით ვერ შევდივართ. აი ამ ლიტერატურაში შიგნით შედიხარ როგორც პერსონაჟი და არა მარტო შედიხარ, თუმცა აქვე ხარ ერთადერთი მკითხველი. არა ხარ ერთადერთი, არის ძალიან ბევრი ნარატივი და შენ შეგიძლია ამ თამაშების დასრულებულ თამაშებში გაეცნო რა მოხდა სხვა სიუჟეტში. ხო, მაგრამ ნაკლებად გაინტერესებს პრინციპი. არა, დაიჯეროთ. არა. არა, ძალიან გაინტერესებს. აი, მით უფრო, როდესაც ხდება ჩართვა რეალური პერსონაჟების, რომლებიც მართლა იმ მდგომარეობაში არიან. ძალიან ბევრი არის რეალურ ისტორიებზე დაფუძნებული. ნუ ეს ერთი ვარიანტი ვთქვი, თქვათ ლიტერატურა როგორც თამაში. არის ლიტერატურა როგორც თავგადასავალი და მოგზაურობა, მაგალითად მახსენდება აი აუცილებლად ბმულებს მოგცემთ და ნახეთ, მაგალ უსიცოცხლო ალისა ქვია, ასეთი ნარატივი არის. არის ალისა ცნობილი პერსონაჟია, მაგრამ აქ სხვაგვარად ვითარდება სიტუაცია. ის არის თამაშის დეველოპერი უნდა გახდეს, ალისა იწყებს მოგზაურობას და მკითხველი ამ მოგზაურობას ადევნებს თვალს, ანუ სად დადის, როგორ დადის და აი გამიჩნდა კითხვა, რატომ უსიცოცხლო ალისა და აღმოჩნდა, რომ იმიტომ რომ უსიცოცხლო, იმიტომ რომ ჩვენ მასთან კონტაქტი და ურთიერთობა გვაქვს უსიცოცხლო მოწყობილობებიდან და მნიშვნელოვანია ის, რომ ამ უსიცოცხლო მოწყობილობებიდან რეალობაში რაღაც წამოვიღოთ და გადმოვიტანოთ. ანუ ლიტერატურა რატომ არსებობს? იმიტომ რომ რაღაც მეტი გამოცდილებით შეგვავსოს, გააფართოს ჩვენი ცნობიერება და უფრო ბედნიერები და რესურსულები გაგვხადოს. ეს არის იდეა, ხო? ნებისმიერი ხელოვნების, ლიტერატურის, ცხოვრების, ურთიერთობის, თქვენი გადაცემის ყველაფრის იდეა გახლავთ ეს და ელისი ახსენეთ და დიდი ხანი არსებობს ეგ პერსონაჟი და მისი უსიცოცხლო სამყაროში გადატანით უბრალოდ ვიღაცა მისარგებლა. არის თუ არა აქ საავტორო პროექტები, რამდენად იგრძნობა ავტორი ამ ყველაფერში? ხო, არ არის უბრალოდ ანარეკლი ჩვენი რეალური ცხოვრების როგორც პრინციპში, თუმცა რაღაც რა თქმა უნდა ცვლილებებით, იმიტომ რომ ჩვენ ავატარსაც რო ვიქმნით სადმე, რაღაცა გვინდა რომ ჩვენზე უკეთესი იყოს ეს ავატარი, ხომ? საუკეთესო ფოტოს ვაყენებთ და სახელის ყველაზე კარგ და ჩვენ რო მოგწონს იმ ვერსიას თავაზობთ ესე ინტერნეტ მეგობრებს და ასე შემდეგ. და ნუ იქაც რასაც დავწერთ, ბევრჯერ დავფიქრდებით, რას წერთ და რას ვაკეთებ, რას ვაქვეყნებთ და ასე შემდეგ. ნუ ადამიანსაც გააჩნია. ყოველთვის არა, რა თქმა უნდა, ვიცოდი ეს რეპლიკა იქნებოდა და გეთანხმები ცხადია, მაგრამ ნუ მეტნაკლებად მაინც ვცდილობთ, რომ პრეზენტირება გავაკეთოთ საუკეთესო ვერსიის ჩვენის.
ეს ლიტერატურაც ხომ არ ცოდავს ამას, რომ ჩვენი სამყაროს საუკეთესო ვერსიის ანარეკლის შექმნის ცდელობას ქმნის და ამით იკარგავს პრინციპში ავტორის იკარგება ხო გითხარით ავტორობა იცრიცება ჯერ ერთ ისეთი პროექტებია რომ ავტორთა ჯგუფი მუშაობს ანუ პროგრამისტი უნდა მხატვარი უნდა ანიმატორი უნდა რა ვიცი ძალიან უნდა რომელიც არ დაზარდება და კომენტარს რატომ ცნობილი პერსონაჟი უბრალოდ იმიტომ რომ ყველა იცნობს რა თქმა უნდა ციფრულ ლიტერატურაში არის ასეთი ჟანრი რემიქსი ლიტერატურა ანუ ვაკეთებთ ლიტერატურის რემიქს ახალ ვარიანტებს ქვნით ინტერპრეტაციებს ქვნით აი თუ ამას შეხედავთ ტრადიციული მკითხველის თვალით ეს თქვენ საერთოდ არ მოგეწონებათ მაგრამ ეს არის აი რო კითხოთ ბავშვებს იმ რომლებიც თამაშობენ ასეთ თამაშებს რომ საიდანაც იღებენ ცოდნას საიდანაც იღებენ გამოცდილებას რომელშიც თვითონვე მონაწილეობენ და ასეთია ციფრული თაობა მათთვის ეს პრობლემა არ არის ახლა ჩვენ რო ავიღოთ ვებსკაუსნის პერსონაჟები და მათზე დაფუძნებით შევქმნათ რაღაცა ციფრული პლატფორმა ისეთი რომელშიც მკითხველ შეიძლება შევიდეს და ვთქვათ ნესტან დარეჯანის მრჩეველი იყოს ან ასმათის როლი ჩაინაცვლოს ან რაღაცა ასეთი ხო ძალიან საინტერესო იქნება ეხა ამით ავტორი რატო ზარალდება არ ზარალდება სამყარო არის ერთი დიდი ტექსტი რა თქმა უნდა პერსონაჟებს ვიმეორებთ და ასე შემდეგ მაგრამ ეს არ ამიტომ არის რომ ავტორი თითქოს არავინ არ არის ამ პროექტებში არის ჯგუფი ავტორებისა რომლებიც ქმნიან პროდუქტს და რომლებშიც მკითხველები ჩართულები არიან თანამონაწილე თანაავტორის სახით ამიტომ არ ვცოდავთ ნამდვილად არ ვცოდავთ აი საინტერესოა მეთოდი ხო პრინციპი ამბავთრობის უცვლელია ხო მეტნაკლებად იმიტომ რომ ის როგორ ქვიყვება ავტორი თუ ავტორთა ჯგუფი მათ შორის თუ ჩვენ თვითონაც ავტორი ვართ. პრინციპში დაახლოებით ერთი იგივეა, ხო? უნდა ამბავი, აი სტორიტელინგები, აი ამბავი არის ძალიან მნიშვნელოვანი, შენთან დაკავშირებული კონკრეტულად. მაგრამ საინტერესოა მეთოდი. რა მეთოდები არის აქტუალური და როგორ შეიძლება ეს მეთოდები დაუბრუნოს ნასესხები პრინციპიდან რაც რასაკვირველია მნიშვნელოვანია და ეს პრინციპი ასეც უნდა იყოს რომ რაღაც კვანძი არსებობდეს მერე ეს კვანძი გაიხსნას ამბავმა კულმინაციას მიაღწიოს და ასე შემდეგ რა დაუბრუნებს ამ შემთხვევაში ციფრული ლიტერატურა კლასიკური გაგებით ლიტერატურას რა შეიძლება შეიცვალოს ამბავთრობის მეთოდში კლასიკურ ლიტერატურაში გასაგები ან ტრადიციული ლიტერატურა ტრადიციული ლიტერატურა ფიქრობ რომ არა ტექნოლოგიები ცვლის ახმას ნიშნულოვნად ცვლის ტექნოლოგიები ახმას იმიტომ რომ აი თქვა თავიღოთ ასეთი ანიმაციური პოეზია ანუ კინო პოეზია კინეტიკური პოეზია ასეთი ერთ-ერთი და ძალიან მრავალფეროვანი გამოხატვის ფორმები აქვს ვერაფერთ ვერ გადმოიტან რეალობაში ამას და ახლა აი მე ერთი წიგნი წამოგიღეთ ანუ ჩემი წიგნი კია მაგრამ კიდე რა არის ლიტერატურა აი თქვა ლიტერატურა შეიძლება იქცეს ის პატარა მესიჯები და სლოგანები რომელიც შე სოციალურ ქსელში გავრცელე. ანუ კარგი ბლოგი, კარგი ვლოგი, ანუ მხატვრული, გამხმაურებადი, ჩართულობა სადაც არის. მაგრამ ამას შენ წიგნად ვერ გამოსცემ. აი ნახეთ მე შევეცადე რომ რაღაცა წიგნად გამომეცა, მაგრამ ეს არ არის წიგნის ფორმა, უბრალოდ თავი მოუყარე. აი ასეთი ამ ტიპის მაგალითად ნარატივები, რომელიც იყო აბსოლუტურად მესიჯები, ჩვეულებრივად პოსტი დაიწერა, კედელს ცერცვი შევაყვარე და ვიჩავსვი უბრალოდ ფრჩხილებში. ამას ქვია ენობრივი ინჟინერი, ანუ კედელცერცი შევაყარე და კედელცერცვი შევაყარე. ხომ არაფერი არ არის. ანუ ეს თავისთავად ეს პოსტი და ძალიან მნიშვნელოვანია აქ გამოხმაურებები. ამიტომ ამ ტიპის ლიტერატურას ვერ დაბეჭდავ. ანუ მაშინ უნდა დაუბეჭდო როგორ იცი. ღირებულებას კარგავს. ანუ აღირებ, ანუ მისი ამ მოწყობილობების იქით არსებობა არ არსებობს. იქ უნდა იყო ეს არის აპები შექმნილი, თამაშები, აპები ვიდეო კინოპოეზია მაგალითად რომლებსაც ჩვენთანაც აკეთებენ პატარა კინოპოეზიას მაგრამ იმ ისეთი კარგი ხელოვნებით ვერ ანუ არ არის აქტუალური ჯერ ციფრული ლიტერატურა ჩვენთან უმეტესად გაციფრებაზე ვართ გადასული თუმცა
თუმცა მინდა გითხრათ, რომ არიან ავტორები, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ. აი ამ დღეს თქვენ გყავდათ დავით ქართველიშვილი, ხო? აი დათო გარდა იმისა, რომ ტრადიციულ ლიტერატურას წერს და ემსახურება, მას აქვს ძალიან საინტერესო Facebook ნარატივები, რომელიც არის ფაქტობრივად ციფრული ლიტერატურა. ანუ ეს პატარა მესიჯებიც არის ციფრული ლიტერატურა და რატომ არის? აი დათოს აქვს ასეთი მეთოდი, რომ სხვადასხვა ლიტერატურული ტექსტიდან პერსონაჟები გამოყავს რეალურ ცხოვრებაში და ახდენს რაღაცნაირად დეკონსტრუქციას თან აი იუმორისტულად და არის ძალი გამოხმაურებადი და აი თვითონ ეს ტექსტი მაგალითად აქ დაბეჭდილი თუ ამ ერთი იმას კი აღარ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელოვანი არის ეს მესიჯი მთელი კითხველთა კონტექსტში. ანუ სხვები რასაც წერენ და ავითარებენ ამ იდეას, ეგ არის საინტერესო. აი ამას დაერქვა ეგრეთ ტვიტერატურას უწოდებთ დავარქვით, ანუ ასეც ქვია. ეს არის მოკლე მესიჯები, ეკონომიური ლიტერატურა, გრძელი სიტყვის მოკლედ თქმა, მოკლედ და ისეთი ლიტერატურა, რომელიც ძალიან ბევრი უნდა იფიქრო და ძალიან მოკლედ უნდა თქვა, იმიტომ რომ ამის დრო აღარ არის, ავსკროლე. აი ამ შემთხვევაში, ამ ჟანრზე როდესაც საუბრობთ და ტვიტერატურას დაიბადა ტვიტერზე, ანუ გარკვეული ტიპის ჟანრები შეიქმნა იმ სოციალურ ქსელში და კონტექსში, რომელშიც ადამიანი არის შიგნით და აქტიურია, ხო? და ტვიტერზე იყო 40 ნიშანი, ახლა ცოტა მოიმატა და მაგრამ ტვიტერი აღარ ხვია. ხო, ეხლა გაშეერთდა, მაგრამ თვითონ ეს სათაური დარჩა ტვიტერატურა და რითი იყო აქტუალური? აი ადამიანი რომელსაც შემოქმედებითი რაღაცა აწუხებს, ხო, რომ უნდა გამოხატოს და შეიძლება ეს კალამთან უკვე აღარ მიდის და ამ ტექნოლოგიებმა ისე შეითრია, რომ უნდა მყისიერი გამოხმაურება მკითხველისგან. ამიტომ ის ამ მეთოდს მიმართავს და იწყება ამ პატარა დატვიტვა, ეგრეთ წოდებული. მაგრამ თვითონ ეს დატვიტერატურა, ტვიტები ამ ტიპის, ამ ეს ჟანრიო საფუძველი ჩაუყარა ორმა მოწყენილმა ამერიკელმა სტუდენტმა, როგორც ხდება ხოლმე, რომლებმაც დაიწყეს კლასიკური ტექსტების დეკონსტრუქცია ტვიტებით იუმორისტული გადმოცემა. შექსპირი არ აქვს მნიშვნელობა, დიდი ტექსტების პატარა სამხაზში ჩატევა. გარკვეულწილად ახლა თქვენ შეიძლება გაგჩნდეთ კითხვა, რომ მოწყენილი ამერიკელი სტუდენტები რაც არ აქვს, არა, ნახეთ, ეს არა, ეს არ ჩაანაცვლებს ვებსტყაუსანზე, რომ მე გავაკეთე და გავაკეთე ესეთი კონკურსი, ვებსტყაუსნის ტვიტები და შექმნილი ვებსტყაუსნის ტვიტები ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, იმიტომ რომ ეს უნდა ყოფილიყო სარეკლამო, ანუ რეკლამა, რის შემდეგაც მე შეიძლება მომინდეს, რომ ეს ტექსტი წავიკითხო. ძალიან საინტერესო ნარატივები შემოვიდა, აი მათ შორის აი ეს სმაილებით, ანუ ღიმილაკებით და ხარხალაკებით ჩაწერილი ტექსტი, სტროფები, აი ვერც წარმოიდგენთ ახალგაზრდობას და ციფრულ თაობას, როგორი კრეატიულობა აქვს აი ამ მიმართულებით. და მე ერთია რომ დეკონსტრუქცია კლასიკური ტექსტების და მეორე ეს არის რომ უკვე დაიწყო ტვიტერზე გამოჩნდნენ გერმანელი ავტორები, რომლებმაც სერიების იმ ტვიტერზე სერიულად ქმნიდნენ რაღაცა ამბავს, ყოველდღე თითო ამბავს და ამით რაღაცა სერიალი გამოდიოდა ლიტერატურის. და ხალხი ელოდებოდა როდის დატვიტავდნენ ამ მორიგ იმას და ასე შემდეგ. ანუ ძალიან საინტერესოა აი ეს, აი ამაზე დაფუძნებული, ეგრეთ წოდებული, მაინც დავაყოლებთ ციფრული ლიტერატურა. კი ბატონო, რაღაც თეატრის ელემენტიც შედის ასეთი ტიპის ლიტერატურაში, იმიტომ რომ მოიაზრებს მაყურებელს, არა ფიზიკოს, მარტო თეატრი, რეჟისორი, რეჟისორი ხარ, პროგრამისტი ხარ, არც ყველაფერი, ბევრი რამე ხარ და აი მახსოვს სულ პირველად ქართულ სივრცეში ამ ტიპის ტექსტი ვინც გააკეთა, ეს თუ იცით, სტრიტ არტისტია გიორგი გაგოშიძე. ის არის პროგრამისტი, ძალიან ნიჭიერი ადამიანი და მან დაიწყო ესე თამაში და როგორი ტექსტი გააკეთა, იცით, ანუ მიდის თხრობა და უცებს სიუჟეტი, ანუ მნიშვნელოვან მომენტში უნდა გაიყოს და ამ გაყოფისას გადადის ლინკები რამდენიმე სხვადასხვა სიუჟეტზე და შენ აირჩევ რომელიც გინდა და გაყვები. აი ამ ესეც, აი ეს არაწრფივი ნარატივი, ანუ არა მხოლოდ ვთქვათ შენ ჩართულობით რომ შენ შექმნა, არამედ თვითონ ავტორი გთავაზობს რომ მოდი ახლა აი რომელიც გირჩევნია გააგრძელე. ერთი შეხედვით კი არა და სერიოზული შეხედვით
თუმცა ამ ტიპის ლიტერატურა ეფუძნება თამაშის ელემენტებს, ანუ ჩვენ რაღაცას თამაშობთ უფრო ვეშინაურებით ლიტერატურას, ანუ შიგნით შევდივართ, ანუ არ ვართ განყენებული მისი პერსონაჟებისგან, თავად პერსონაჟად ვიქცევით და ეს ყველაფერი რაღაცა საინტერესო ხდის გამოხატვის ფორმას, იმიტომ რომ ამ ახალი მედიუმი გაჩნდა და ეს მედიუმი არის ტექნოლოგიები და ამას ჩვენ ვერ გავექცევით, ამიტომ ჯობია რომ გამოვიყენოთ. ჩვენი საუბრის ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხოთ კლასიკოსის შესახებ, დიდი ავტორის შესახებ და მისი ან ავტორის შესახებ, ან ავტორის და ნაწარმოების შესახებ, რომელზეც გონიათ რომ ამ ეპოქაში რო ეცხოვრა თავის ნამუშევარს, ტრადიციული ლიტერატურის ნამუშევარს შექმნიდა ციფრული ლიტერატურაში. ხო, მე მგონი რომ შექმნიდა, იმიტომ რომ ნახეთ არის ვინ გვითხარით? რუსაველი. ო, შექმნიდა და ის იქნებოდა უნიკალური. აი მე სახელმწიფოდ დაუკვეთა და აუცილებლად. აი ერთი აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ ძალიან მინდა რომ კონკურსებს, ვორკშოპებს დაემატოს მიმართულება მაგათაც ციფრული ლიტერატურა. ანუ კი არის ელექტრონული ლიტერატურა გამოცემული, ეგ არ არის ციფრული ლიტერატურა. უშუალოდ ახალისდეს ციფრული ლიტერატურის პროექტები, იმიტომ რომ მას ერთი ადამიანი ვერ ქმნის და ამას ჭირდება მხარდაჭერა და ძალიან ბევრი, აი ისეთი საინტერესო დამოუკიდებელი პლატფორმები იქმნება უცხოეთში, სადაც შეუძლია ახალგაზრდა შევიდეს, მათ შორის ეს ყველაფერი გამოიყენება საგანმანათლებლოდაც, მაგალითად შეუძლია სტუდენტს მოსწავლე შევიდეს და დაიწყოს თხრობა და გეხმარება შენ ამ თხრობაში, ამ მულტიმედია ნარატივების შექმნაში, ეს აპლიკაცია თუ პლატფორმა, რომ ამოგიგდებს ფოტოებს, რომ აი მაგალითად მოდი დღის ვლოგი დაწერე და აი რომელი ფოტო გირჩევნია ჩასვა, მე ფოტოზე შენ გეწყება რეფლექსია და ასე იბადება შემოქმედება. საინტერესოა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მოგწონებისთვის. ის თუ როგორი არის ციფრული ლიტერატურა დღეს საერთოდ არ ნიშნავს, რომ ასეთივე იქნება ხვალ. ასე რომ მით უფრო საქართველოს ჩვენ არაფერი არ გვაქვს ჯერ ისეთი. და ვინც წერს, ანუ არის არ არის ჯერ აღიარებული ჩვენთან ციფრული ლიტერატურა ისე და მინდა რომ ეს აუცილებლად მე რა შემიძლია აუცილებლად გავაკეთებ გეგმა პატარა პროექტებს. ასე რომ დარწმუნებული ვარ ამ საკითხს კიდევ არაერთხელ მიუბრუნდებით სხვადასხვა ჭრილში. მადლობას მოგახსენებთ. დიდი მადლობა თქვენი ინტერესისთვის. ცირა ბარბაქაძე გახდათ ჩვენი გადაცემის პირველი ნაკვეთის სტუმარი.